უკრაინელი ალპინისტები უშვიდან უკვე ზუგდიდში გადაასვენეს. ექსპერტიზის დასრულების შემდეგ კი მათ ცხედრებს კიევში ბათუმის აეროპორტიდან გადაასვენებენ. მეცხრე არხის კორესპონდენტებმა 3500 მეტრზე მემორიალური დაფა გადაიღეს, სადაც ყველა იმ ალპინისტის გვარია ამოტვიფრული, ვინც უშფაზე დაიღუპა. მათ შორის არიან 36 წლის წინ დაღუპული ჩეხი ალპინისტები, რომელთა ცხედრები რამდენიმე დღის წინ იპოვეს. სამი ჩეხი მთასროლი უშფაზე 1973 წელს დაიკარგა. იდუმალი მთა ასე ეძახიან უშფას ალპინისტები, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე ფათო მწვერვალად ითვლება. ქართველებიდან ბოლოსი გზალქიქოძე და მერაბ ხაბაზი დაიღუპნენ. ცნობილი მთასრულები მწვერვალზე სამხრეთიდან 4710 მეტრზე ურთულესი კატეგორიის მიშლიავის მარშრუტიდან ავიდნენ. უშბაზე ამ მემორიალს დაღუპული უკრაინელი მთასრულების საშა ტარანიკისა და დიმა ვოლოშინის სახელებიც მიემატება. მათი ცხედრები მესტიიდან ზუგდიდში ვეთფრენით გადაასვენეს. მაშველებმა ორდღიანი ძებნის შემდეგ დაღუპული უკრაინელი ალპინისტები უშბაზე 3100 მეტრის სიმაღლეზე იპოვეს. მიუხედავად იმისა, რომ ვეთფრენის დასაჯდომი ადგილი არ იყო, ამიტომ მაშველებმა თოკებზე დაკიდებულებმა ჩააბეს აღნიშნული გვამი მიცვალებულები და გადმოიყვანეს მესტის რაიონში. ამჟამად გარდაცვლილები არიან ქალაქ ზუგდიდის პროზექტურაში და შემდეგ გადავასვენებთ თბილისში. უკრაინელი მთასრულები მწვერვალიდან დაშვებისას გადაიჩეხნენ. როგორც ექსპედიციის გადარჩენილი მონაწილე ყვება, დამცავი ბაგირი მაშინ გაწყდა, როდესაც ალპინისტები მწვერვალისკენ გაბრიელის მარშრუტად ცნობილი გზით მიდიოდნენ. არ ვიცი ზუსტი მიზეზი თუ რატო მოხდა ეს. ჩვენ მათ უკან მიუყვებოდით და არ დამინახავს რა მოხდა. ადგილზე ამის გარკვევა შეუძლებელი იყო. უკრაინელი მთასრულების ძებნისას მაშველებმა 20 საუკუნის 70-იან წლებში დაღუპული სამი ჩეხი მთასრულის ცხედარიც აღმოაჩინეს. ჩეხები იყვნენ 73-ში თუ 16-ში იყვნენ ისინი დაკარგულები და წელს გამოჩნდა მყინვარიდან. მყინვარმა იკლო და წელს გამოჩნდნენ მარტო. მარშრუტი, რომლის დაფარვასაც სავარაუდოდ როგორც ჩეხი, ასევე უკრაინელი მთასრულები ცდილობდნენ, ალპინისტებისთვის ერთ-ერთი საინტერესო, თუმცა მათი განცხადებით არც თუ ისე რთული მონაკვეთია. მისი ერთ-ერთი რთულად გადასალახავი ბარიერი 90 გრადუსიანი დაქანების კლდოვანი კედელია, რომელიც 1937 წელს გაბრიელ ხერგიანის ჯგუფმა, ხოლო შემდეგ 1962 წელს შოთა მირიანაშვილმა დალაშქრა. მართალია, მთლიანობაში ეს მარშრუტი მთლიანობაში ვიძახი. ის დაახლოებით 90% რაიმე სერიოზულ ტექნიკურ სიცოცხლეს არ წარმოადგენს, მაგრამ თავისთავად გაკვლევა ამ მარშრუტისა ამ ფასადზე, უშპის სამხრეთ უშპის ფასადზე ძალიან რთული, ასე ვთქვათ, ამოცანა იყო. უშპის კალთები მრავალი ალპინისტისთვის გამხდარა საბედისწერო. 2005 წელს სწორედ უშფაზე დაიღუპნენ ცნობილი ქართველი ალპინისტები ზალქიქოძე და მერაბ ხაბაზი. 1945 წლიდან უშფაზე სულ 13 ქართველი მთასრულელია გარდაცვლილი.